ელა მესხის თასის გათამაშება დასრულდა შეჯიბრი ორ ასაკობრივ ჯგუფში 14 და 16 წლამდე გოგონებსა და ვაჟებში გამართა ასევე ერთეულთა და წყვილთა თანრიგში ტურნირზე გამარჯვებისთვის 17 ქვეყნის 120-მდე ჩოგბურთელი იბრძოდა პროექტის მიზანი ჩოგბურთის და ახალგაზრდა სპორტსმენების განვითარების ხელშეწყობა და სპორტული ტურიზმის განვითარება იყო საერთაშორისო ტურნირი თბილისის მერიის საქართველოს ჩოგბურთის ფედერაციისა და ლეილა მესხის ჩოგბურთის აკადემიის მხარდაჭერით გამართა გამიხარდა რომ ორი ქართველი ფინალისტი ვიყავი რა თქმა უნდა ჩამოვიდნენ ძალიან ძლიერი ბავშვები და შეეცადე რომ გამეწია ყველანაირად კონკურენცია და მომეგო თამაშები ეს ტურნირი ძალიან მნიშვნელოვანი არის განვითარებისთვის ბავშვებისთვის რომ უფრო წინ და წინ წავიდნენ ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ რომ ჩავატაროთ წელიწადში ერთი ან ორი ტურნირი მაინც 14 და 16 წლამდე ბავშვებისთვის იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანია რომ შენ ქვეყანაში გაქვს ტურნირი სადაც შეგიძლია დანახარჯის გარეშე მიიღო ქულები იმიტომ რომ ტურნირზე რო წახვიდე საკმაოდ ძვირიჯდება ყველა ტურნირი და იგივეს ვაკეთებთ ჩვენ ქვეყანაში და ჩვენ კლუბში